დაავადებას, რომელიც ზოგ შემთხვევაში შეიძლება გართულდეს, დამძიმდეს ან გამოიწვიოს ლეტალური გამოსავალიც კი. ვაქცინაცია წელს უფასოა განსაკუთრებული საფრთხის მქონე პაციენტებისთვის. მათ შორის არიან 18 წლამდე დიაბეტით დაავადებულები, დიალიზზე მყოფი პაციენტები, მოხუცები, ბავშვები, ბავშვთა სახლების აღმზრდელები და ორსულები. ეროვნულ ბიბლიოთეკაში სამოქალაქო განათლების ოლიმპიადის პირველი ტურის გამარჯვებულები დააჯილდოვეს. მასში 22,000-ზე მეტი მოსწავლე იყო ჩართული. პირველ ტურში 2016 გამარჯვებული გამოვლინდა. ორგანიზაცია მოქალაქისგან წარმატებულ მოსწავლეებს სერტიფიკატები, სამახსოვრო საჩუქრები და მაღაზია ბიბლუსის ვაუჩერები გადაეცათ. ღონისძიებას ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ორგანიზაცია მოქალაქის დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი ესწრებოდა. რეკლამის შემდეგ სპორტისა და კულტურის სიახლეებით დაგიბრუნდებით და გველოდეთ. პრემიერა მარჯანიშვილის თეატრში, სპექტაკლი „კაცები“ სიყვარულზე, მეგობრობაზე, ოჯახზე. არანაირ ძალადობასთან დაკავშირებით, არაფერი იმაზე, რომ ქალთა დისკრიმინაცია არ ხდება. წინასაპრემიერო სამზადისი ნახეთ ქრონიკაში 8-ზე. ამბობენ ახალ წელს აუცილებლად უნდა ჩაიფიქრო ის, რაც ყველაზე მეტად გინდა. თუმცა იმათთვის, ვისაც უნდა ახალი სახლი, ახალი წელი უკვე დადგა. აიღეთ გამარტივებული პროცედურით იპოთეკური სესხი საქართველოს ბანკში და მიიღეთ სასაჩუქრე ვაუჩერი სესხის თანხის 3%-ის ოდენობით. შეხვდით ახალ წელს ახალი სახლით. საქართველოს ბანკის საახალწლო კანცელარია. სარეცხის რეცხვა რთულია თუ იოლი? ძალიან იოლია. მხოლოდ მოათავსეთ ჩარეცხ მანქანაში და სულ ესაა. სულ ესაა? ო არა, ძალიან ჭუჭყიანი ტანსაცმლის რეცხვა დიდ ძალისხმევას საჭიროებს. მაგრამ არა ახალი ტაიდით. მოდით ვცადოთ. რეცხვის და ჩაკეტვის ახალი ფორმულა კეტავს ჭუჭყს, ისე რომ ის ტანსაცმელზე აღარ ხვდება. მოდით ეს გავრეცხოთ. როგორი შედეგია? მბზინვად თეთრია და ზედმეტი სამუშაოს გაკეთება აღარ მჭირდება. დამარტივია. იდეალური ტაიდის სისუფთავე ერთი მარტივი რეცხვისას. მოლოდინი ნაწილია მოგზაურობისა. მოგზაურობა სხვა ადამიანებთან, შენთან და შენს ნაპირებთან. ჩაი გრინფილდი, შინაგანი ჰარმონია. ეს ღვინო პატივისცემას იმსახურებს. მართლაც სამეფოა. რაც მთავარია, შატო მუხრანის ყოველი წვეთი მხოლოდ ჩემი მამულებიდან მოდის. შატო მუხრანი, მეფურად კეთილშობილი. აგრო და ბიზნეს სესხი თქვენზე მორგებული პირობით. კრედიტ პლუს ჯორჯია. ჩვენ ვაფინანსებთ თქვენს წარმატებას. გაზის გამათბობელი ვაგნერი. თვეში 15 ლარი. ნუ გადაიხდი ზედმეტს. ტექნობუმი. უმაღლესი ხარისხის ფოთლებისგან მიღებული ჩაის საოცარი არომატი. იმოგზაურეთ ჩაის სამყაროში მარიამთან ერთად. დედა, ჩვენ შევიტყვეთ ბოროტი მიკრობების შესახებ. მაგრამ ეს სუპერდედად დავხატე მათ შესაშირებლად და შენ ხარ ჩემი სუპერდედა. ახლა კი მოდი გავთავისუფლდეთ ამ საშინელი მიკრობებისგან. დედა შენი მართალია. სეიფგარდი რეკომენდირებულია ოჰაიოს შტატის ფარმაცევტთა ასოციაციის ჯანდაცვის ამერიკელი ექსპერტების მიერ. სეიფგარდი სუპერდედების დამცავი ფარი. GPC-ს ყველა აფთიაქში ელფი გთავაზობთ ნიუქსის ფრანგულ კოსმეტიკას 25%-იანი ფასდაკლებით. გააკეთე მეტი, ვიდრე გსურს. ახალი პლანშეტი Lenovo Yoga ტაბლეტი. Lenovo. მათთვის, ვინც მოქმედებს. გახეხვის შემდეგ სიგრილის შეგრძნება საკმარისად მიყვებათ? ბლენდამედმა შეურია კონფლი 7-ის დამტკიცებული სისუფთავე პირის ღრუს ნამდვილ სიგრილესთან სრულყოფილი წმენდისა და 24 საათამდე დაცული სუნთქვის სიგრილისთვის. მთლიანი პირის ღრუს გასუფთავება და სუნთქვის სიგრილის დაცვა მთელი დღის განმავლობაში. ბლენდამედი. საქართველოს ფოსტა სრულყოფილ, სწრაფ, სანდო და ხელმისაწვდომ მომსახურებას ქმნის. შეგიძლიათ გაგზავნოთ ღია ბარათები და მარტივი წერილები საფოსტო ყუთების საშუალებით. ისარგებლოთ ამანათის გაგზავნის სტანდარტული და სწრაფი მომსახურებით იქირაოთ პირადი ყუთი სერვის ცენტრში. სიახლე, საქართველოს ფოსტის სერვისებს დაემატება ახალი პროდუქტები. ავია, სწრაფი გზავნილი საქართველოდან და მალეო, ონლაინ შოპინგი maleo.gis ვებგვერდის საშუალებით. საქართველოს ფოსტა. გახადე ურთიერთობა ხელშესახები. სუპერმარკეტების ქსელი სმარტი 6 დეკემბერს საკუთარ იუბილეს 15%-იანი ფასდაკლებით აღნიშნავს. ეწვიეთ 6 დეკემბერს, შაბათს სმარტის ნებისმიერ სუპერმარკეტს და ისარგებლეთ 15%-იანი ფასდაკლებით 20,000 პროდუქტზე. ერთად აღვნიშნოთ სმარტის 4 წლის იუბილე. 1 ეს ნირვანაა, 2 ბედნიერება, 3 იღბალი, 4 შედევრი, 5 წარმატება, 6 ოცნება, 7 ლეგენდა, 8 უსასრულობა, 9 ხასიათი, 10 მიზანი, 11 იმედი, 12 გამართლება, 13 რწმენა, 14 აღმოჩენა, 15 გუნდი, 16 სურვილები, 17 ახალი შეხვედრები, 18 უფლება, 19 შთაგონება, 20 ეს თავისუფლებაა. შენთვის ეს არის ულიმიტო ზარები ყველა ქსელზე, ულიმიტო SMS-ები და ულიმიტო ინტერნეტი. მხოლოდ 20 ლარად. აქტივაციისთვის აკრიფე ფიფქი 110, ფიფქი 250 დიეზი. ჩვენ ვამარცხებთ ფასებს. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. მორიგი შეხვედრა ან საუკეთესო საღამო. არაღი ზელონაია მარკა. დრო გადის, ჩვენ არ ვიცვლებით. ეს არის 8-ზე 2015 წლის სუპერთასის ფინალური მატჩი მომავალი წლის 11 აგვისტოს დინამო არენაზე გაიმართება. მოსამზადებელმა სამთავრობო კომისიამ დღეს მორიგი სხდომა გამართა ენერგეტიკის სამინისტროში. შეხვედრას თავად ენერგეტიკის მინისტრი, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი, დედაქალაქის მერი, ფეხბურთის ფედერაციისა და მთავრობის სხვა წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მინდა წარმოგიდგინოთ სწორედ განხილვის, რომელთანაც გაფორმდა ხელშეკრულება 20 ნოემბერს. იშვიათი გოლი გაიტანა საქართველოს ნაკრების შემტევმა ფეხბურთელმა ლევან.